საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2553 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 184,368 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 16,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ამისათვის კი მე უნდა ავმუშაო ჩვენი ლოტოტრონი 2553-ად. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 1. ესე სიმბოლურად დაემთხვა. პირველი ბურთი არის 1. იმედი მაქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. გამოჩნდა მეორე ბურთიც და ეს არის 30. 1 და 30, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი ბურთის დამატების შემთხვევაში თქვენ ხვდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 31. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. 1, 30 და 31. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 32. 1, 30, 31, 32. ნუ თუ შემდეგი ბურთი იქნება 33, ვნახოთ. და მეხუთე ბურთი არის 19. ესე გადაწყვიტა ჩვენმა ლოტოტრონმა ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 19. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 1, შემდეგ 30, 31, 32 და 19. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2553 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს პარასკევია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიან ლოტო 642-ის გათამაშება, სადაც თამაშდება ნახევარ მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ და შეიძინეთ ტირაჟიან ლოტო 642-ის ბილეთები მხოლოდ და მხოლოდ ორ ლარად და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 573-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს ერთი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 368 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.